მოხდა რა. კაი, რა, სიფასია. დაიცა როგორ იწყება ეს დასაწყისი. მე გასულ ლამაზი მუცლით გატარა. შენზე ფიქრები გულით ატარა. უნდა რომ ნახოს თავის პატარა. ყოველი ღამე თეთრად გაატარა. კაცისთვის უცხო მწარე ტკივილი. გამწარებული ქალის ტკივილი. მოულოდნელად ყველა გაჩნდა, აი მოისმის ბავშვის ტირილი. შენ დანახვაზე შეიგრძნო შვება. სულ იმას ფიქრობს ნეტარ რა შვება. შენი შეხებით ყოველ წამს წდება, სიხარულს ჩუქნი და ამიწება. დაამქნარე და აკვაში გაწევს. ჯერ შენ არც ერთი ცოდვა არ გაწევს. ჯერ შენ არც ერთი ცოდვა არ გაწევს. რა გითხარი? მიმართულია ძირთ მოიხოფნო და მალე დაწევ. რაც არ აკეთებს შენ რომ გარჩინოს, დაშიმშილისგან გადაგარჩინოს. ამაშეს უკვე ქალებში გაწულს აღარ სურს ქვეყან თავი იჩინოს. არც დაიბარა ისე წავიდა, ამ თამაშიდან ჩუმად გავიდა. ვიღაც სხვა ქალში იპოვა შვება გარყვნილი ბნების ფიქრში ჩაეშვა. დედის გოდება ყოველ წამს ისმის. ხელში რაც ხდება კედლებზე ისმის. რატომ წავიდა? ვისე გამცვალა ის მაინც ეთქვა რატომ არ ისთვის. ვისთან მივიდეს? ყველგან ვალები. სულ ჩაუშავდა წრევნი თვალები. საზარელია დედის სურათი არ იმსახურებენ ამას ქალები. სულ ვერ ჩაიდენს ვერაფერს ღმერთი აშინებს ძალიან. გულით ტკივილეს უმძაფრეს ყველგან რომ ხედავს მარიანს. ამ ცხოვრებაში შენთვის არსებობს. მისთვის თავისი აღარ არსებობს. ყველაფერს იზავ შენი გულისთვის შენი ბავშვობა რომ არ გათეროს. დილით ასოლებს, წრენით ბალიშებს, ფული არა აქვს ბაღში ვერ გიშვებს. ძლიერი არის, მაგრამ დაცულს და ვეღარ გაუძლებს დარდის ქარიშხლებს. რაც მარტო დარჩა, არსად აღარ ჩანს, პატიოსნების აღარა დარჩა. სხვა გზა არ აქვს, უნდა წავიდეს. ქვეყნის საზღვრიდან უნდა გავიდეს. სადმე თვით ქვეყნად უნდა ჩავიდეს მისი შვილი რომ ზევით ავიდეს. ფულის ომარი სულ ზავნის ახლებს. ყველაფერს ყიდავს ახლებს. სხვა გზა არ აქვს, უნდა წავიდეს, ქვეყნის საზღვრიდან უნდა გავიდეს. თუ რამე გჭირდება, უთხარი მიყვარხარო. თუ ცოტა გაგიცხრა უყურე ვინახარო. პრობლემები მაქვს ჩემთვის ვინახაო. ნეტავ შენ რა იცი რამდენი მინახავსო. ცოტა გაბრაზდი და ჩხუბობ ეს რა მოხდა. ქალი ვერ გაიგებ ჩემთან რაც კი მოხდა. კაცი ჯახუნებ და ფრჩხილი მომწყდა. მაინც ამას იტყვი დედა ფრჩხილი მომწყდა.